ის ვინც ჩამოვა თავის თვალით საქართველოში პირველად განათებულ ვენახებს დაინახავს, ასე უნდა მიხეილ სააკაშვილს. მცხობელი ყასაბი და მეეზოვე მერის შემდეგ საქართველოს მუშა პრეზიდენტი წყავს. პრეზიდენტი გუშინ ჯერ სამშენებლო მასალას ეზიდებოდა, შემდეგ კი რკინის კონსტრუქციებს ადუღებდა. მუშაობით გადაღილმა კი უცნაური ინიციატივები გააჟღერა: აეროპორტთან გაშენებული ვენახი და სკოლაში შესასწავლი ახალი საგანი მეღვინეობა. Ეშმაკის ბორბლიანი უნივერსიტეტის შემდეგ პრეზიდენტის მორიგი ინიციატივა თბილისის საერთაშორისო აეროპორტს უკავშირდება. მიხეილ სააკაშვილი აეროპორტთან ვენახის გაშენებას აპირებს. აეროპორტთან ახლა ბერიას თქვა გამოყოთ იმიცა დავრკოთ ძალიან დიდი ვენახი. როდა გავანათოთ ხამე რო სტუმარი რო წამოვა პირველად დაინახოს იყოს ვენახი. პრეზიდენტმა ამ ინიციატივის შესახებ მაშინდე განაცხადა, რაც გლდანში პროფესიული კოლეჯის მშენებლობაში პირადად მიიღო მონაწილეობა. მიხეილ სააკაშვილის ინფორმაციით დღეს საქართველოში შემდუღებლობა მაღალი ანაზღაურების გამო სასურველი პროფესიაა. ეხლა კვალიფიციურ შემდუღებლებს 1000-დან 3 და 4 და ზოგს 5000 ლარი. მაგალითად, შემდუღებლები შეიძლება ეხლა ქუთაის პარლამენტში სანთლით ვეძებდით. ობიექტზე მომუშავე ადამიანები იხსენებენ, რომ მიხეილ სააკაშვილს ყველაზე უკეთ შემდუღებლობა გამოუვიდა. მოგესწრებათ, პრეზიდენტი ამ საქმისთვის პროფესიონალიზმით არ გამორჩევა, მაგრამ როგორც დაწყებისთვის ძალიან კარგი იყო. შემდუღებლობის შემდეგ პრეზიდენტი ბეთს მევენახეობაში ცდის, თუმცა აზრთა სხვადასხვაობას იწვევს მისი ინიციატივა აეროპორტთან ვენახის გაშენებასთან დაკავშირებით. სადაც არის ვენახის ადგილი, იქ ნუ გადააშენებენ და იქ დატოვონ. ძალიან სწორია. მე ძალიან მიყვარს სააკაშვილი. 100 ჯერ რომ მივიდეს ისა პრეზიდენტად, მე 100 ცოცხალი რო ვიქნები, ყველა 100 ჯერ წავალ ხმას მივცემ სააკაშვილზე. 10 ჯერ ხმის მიცემის მოსურნე ქალბატონისგან განსხვავებით საკონსულტაციო კომპანია ჯეპრაში მიიჩნევა, რომ მსგავსი პიარ კამპანიის ფონზე პრეზიდენტ საარჩევნო ელექტორატზე გავლენის მოხდენა გაუჭირდება. ერთი არის, როდესაც პრეზიდენტი გარკვეული ინიციატივით გამოდის და მეორე არის, როდესაც რაღაცა სურვილებზე არის ლაპარაკი. ამ ბოლო დროს ინიციატივები მთლიანად ჩანაცვლებულია გარკვეული სურვილებით. ქუჩაში გამოკითხულ დაუმრევლესობა აღნიშნავს, რომ მიხეილ სააკაშვილის ინიციატივები უცნაური, მაგრამ საინტერესოა. საზოგადოება პრეზიდენტის მორიგი სურვილების მოლოდინშია.